მოგესალმებით, დღეს 13 სექტემბერია, უყურებთ კურიერს, 10 საათზე ახალ ამბებს მარიკა გოცერიძე გაგაცნობთ. Экстрадиრება თურქეთიდან ბესარიონ ხარძიანის შეკვეთილი განზრახპოლობისთვის ძებნილი ფარიდ გურბანოვი საქართველოს პროკურატურის შუამდგომლობის საფუძველზე უკვე ქართული მართლმსაჯულების ხელშია. გურბანოვი დამნაშავედ არის ცნობილი სამი ინსტანციის სასამართლოს მიერ შეკვეთით განზრახპოლობისთვის ცეცხლსასროლი იარაღისა და საბრძოლო მასალის მართლსაწინააღმდეგო შეძენა შენახვა ტარებისთვის საქართველოს სახელმწიფო საზღვრის უკანონოდ გადაკვეთისა და ყალბი ოფიციალური დოკუმენტის გამოყენებისთვის. მას მისჯილი აქვს უბადოდ თავის უფლების აღკვეთა, რაც შეეხება უცხო ქვეყნის მოქალაქე თანამზრახველს, მას მსხვერპლობაში დახმარებისთვის მისჯილი აქვს 19-წლიანი პატიმრობა და ის წითელი ცირკულარით იძებნება. ბესარიონ ხარძიანის შეკვეთით განზრახველობაში მჯავრდებულის ფარიდ გურბანოვის თურქეთიდან საქართველოში ექსტრადირება განხორციელდა. ფარიდ გურბანოვი საქართველოს სამართალდამცავი ორგანოების მიერ ბესარიონ ხარძიანის განზრახველობის ფაქტზე ინტერპოლის საერთაშორისო არხებით 2015 წლის 28 აპრილიდან იძებნებოდა. ფარიდ გურბანოვი სამივე ინსტანციის სასამართლოს მიერ მჯავრდებულია შეკვეთით განზრახველობის ცეცხლსასროლი იარაღისა და საბრძოლო მასალის მართლმსაჯულებო შეძენა, შენახვა ტარების, საქართველოს სახელმწიფო საზღვრის უკანონოდ გადაკვეთისა და ყალბი ოფიციალური დოკუმენტის გამოყენების ფაქტებს და მისჯილი აქვს უბადო თავისუფლების აღკვეთა. რაც შეეხება ფარიდ გურბანოვის თანამზრახველს, უცხო ქვეყნის მოქალაქეს, მას მკვლელობაში დახმარებისთვის მისჯილი აქვს 19 წლის თავისუფლების აღკვეთა და მისი დაკავებისა და ქართული მართლმსაჯულების წინაშე წარდგენის მიზნით წითელი ცირკულარით საერთაშორისო ძებნა გრძელდება. გსურს მადლობა გადაუხადოთ შინაგან საქმეთა სამინისტროს, სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურსა და ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახურს, საქართველოს პროკურატურასთან ერთად ერთობლივი საგამოძიებო ჯგუფში გაწეული ეფექტიანი მუშაობისთვის, რის შედეგადაც შესაძლებელი გახდა განსაკუთრებული მძიმე დანაშაულის გახსნა. ფარიდ გურბანოვი საქართველოს სამართალდამცავი ორგანოების მიერ ბესარიონ ხარძიანის განზრახველობისთვის ინტერპოლის საერთაშორისო არხებით 2015 წლის 28 აპრილიდან იძებნებოდა. ის თურქმა სამართალდამცველებმა სტამბოლში დააკავეს. გამოძიების ინფორმაციით გურბანოვი 2015 წლის 13 იანვარს ოლექსანდრ დამეტოვის სახელზე შედგენილი უკრაინის რესპუბლიკის მოქალაქის ყალბი პასპორტის გამოყენებით თანამზრახველთან ერთად თბილისში ჩამოფრინდა. მათ იქირავეს საცხოვრებელი შეიძინეს ჰონდას მარკის ისეთი მოპედი, რომ სათ რეგისტრაცია არ ესაჭიროებოდა, გადაადგილდებოდნენ ჩაფხუტით და ორმხრივი ქურთუკებით. უთვალთვალებდნენ ხარძიანს დანაშაულის ჩადენის მიზნით. 2015 წლის 28 მარტს ბესარიონ ხარძიანი საკუთარ სახლთან მაყუჩიანი ცეცხლსასროლი იარაღიდან სამი გასროლით მოკლეს. დანაშაულის ჩადენის შემდეგ მათ საქართველოს ტერიტორია სარფის საბაჟო გამშვები პუნქტით დატოვეს. შეკვეთილი მკვლელობის ერთ-ერთ ვერსიად კუსტბის სადაო წილი სახელდება, რომელიც ხარძიანს 2011 წელს ციხეში ყოფნისას დაათმო. თურქეთის რესპუბლიკიდან საქართველოში თქვენი ექსტრადიცია განხორციელდა საქართველოში არსებულ სისხლის სამართლის საქმესთან დაკავშირებით, რომელზეც დამდგარია სამივე ინსტანციის სასამართლოების გამამტყუნებელი განაჩენი. სასჯელის სახე და ზომად განგესაზღვრათ უვადო თავისუფლების აღკვეთა. თქვენ გაქვთ უფლება იყოლიოთ ადვოკატი, დუმილისა და კითხვებზე პასუხის გაცემისაგან თავის შეკავების უფლება, უფლება არ დაიბრალოთ დანაშაული და ყველაფერი, რასაც იტყვით, შესაძლებელია გამოყენებული იქნეს თქვენს წინააღმდეგ. 14 მილიარდი ევრო საქართველოსთვის წინა საარჩევნო ნაციონალური მოძრაობის ამდაპირებას მმართველ გუნდში მორიგ დეზინფორმაცია დაფასებენ. უმრავლესობის წევრების თქმით, ეს არის ოპოზიციის მხრიდან მოსახლეობის მოტყუების კიდევ ერთი მცდელობა. საპარლამენტო უმრავლესობა ოპოზიციისგან მეტ კონკრეტიკას ითხოვს. შეგახსენებთ, ერთიანი ნაციონალური მოძრაობის ლიდერებმა რამდენიმე დღის წინ განაცხადეს, რომ გამარჯვების შემთხვევაში ისინი ევროკავშირში მოლაპარაკებებს გახსნიან, რაც ქვეყანას 14 მილიარდს მოუტანს. იმედი მქონდა, რომ ქართველი ოპოზიციონერები რაღაც მომენტში მაინც ისწავლიდნენ ჭკუას და ეს რაღაცა ჰაერიდან მოტანილ რაღაც დაპირებებს, სოციალურ დაპირებებს გავცდებოდით და მართლა შინ არსად დავიწყედით საუბარს, თუმცა სამწუხაროდ ნაციონალური მოძრაობამ აირჩია ესე პენსიებზე საუბარი და რაღაც ფონდებიდან მიღებულ ფულზე საუბარი, მათ შინ როდესაც იმაზე უნდა ფიქრობდეთ, ჩვენი ქვეყანა როგორ მოვაწყოთ ისე, რომ ხელის გაშვერა არ გჭირდებოდეს.
ამხრივ ისინი საკრიტიკო არიან. ჩავეკითხეს მაგალითად ჟურნალისტებს, რომ ჩაეკითხნენ, თუ რა თანხებზეა, რა 14 მილიარდზეა ლაპარაკი, ნაციონალური მოძრაობის ერთ-ერთი წევრი ხატია დეკანოზე ამკითხოს პირდაპირ გაექცა. იმით რადომ გაექცა? იმიტომ რომ ესეთი თანხები უბრალოდ ბუნებაში არ არსებობს. ერთი ადამიანი მაინც მოიძებნება მსოფლიოში ვინც ითვლის, რომ სხვა კანდიდატებს ქვეყნებს თითო მილიარდი, ან 14 მილიარდი, ან 120 მილიარდი ვინმე დაურიგა. რა თქმა უნდა, არა. მათ ტყუილებს უკვე ერთღიანი სიცოცხლის უნარიანობაც კი არ აქვთ და პეპელაზე უფრო ცოტა ხანს სიცოცხლობენ 3 წუთის განმავლობაში. არასამთავრობო ორგანიზაციების საწინააღმდეგო კანონმდებლობა და დემოკრატიის რეპრესიების სხვა ინსტრუმენტები ამ სახელწოდებით საკომიტეტო მოსმენა გაიმართა სენატში. სხდომაზე სიტყვით საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს აღმასრულებელი დირექტორი ეკა გიგაური გამოვიდა, მან ვრცლად ისაუბრა უცხოური გავლენის გამჭვირვალობის კანონის შესახებ. წლების განმავლობაში საქართველოს რესპუბლიკა საბჭოთა კავშირის სივრცეში ნათელი წერტილი იყო. ამ წლის აპრილში ქუჩის მასობრივი პროტესტის მიუხედავად საქართველოს მთავრობამ მიიღო კანონი უცხოური გავლენის რეგისტრაციის შესახებ. გასაკვირია, თუმცა ეს კანონი რუსული კანონის მოდელითაა შექმნილი. მას შემდეგ, რაც რუსეთმა საქართველოს გაუკეთა, ეს წარმოუდგენელია, რომ ისინი ამ გზით წავლენ. ორგანიზაციების 95% არ დარეგისტრირდა. ჩვენ უკვე ველოდებით მძიმე ფულად ჯარიმებს, როგორც ეს კანონშია გაწერილი, თუმცა ჩვენ მზადვართ დაუპირისპირდეთ და წინააღმდეგობა გავუწიოთ. ჩვენ გვაქვს სარეზერვო გეგმები, ვახდენთ მობილიზაციას და გაერთიანებას ჩვენი რესურსების. საქართველოში შექმნილი ვითარება დრამატულია, მაგრამ მე აქ თანაგზნობისთვის არ მოვსულ ვარ. ახლა გადამწყვეტ ბრძოლაში ვართ ჩვენი სუვერენიტეტის, დამოუკიდებლობისა და დემოკრატიული მომავლის დასაცავად. უკან დახევას არ ვაპირებთ. ამერიკის შეერთებულ შტატებში სენატის საგარეო ურთიერთობათა კომიტეტში საქართველოს საკითხზე ეკა გიგაურის გამოსვლას მმართველ გუნდში კრიტიკა მოჰყვა. თბილისის მერმა სენატში გიგაურის გამოსვლის ფაქტს სამარცხვინო უწოდა. უმრავლესობის წევრების თქმით, არასამთავრობო ორგანიზაცია საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს ხელმძღვანელის მოხსენება რადიკალური ოპოზიციის ინტერესს ემსახურებოდა. ხელისუფლება არავითარ შემთხვევაში ანტიამერიკულ რელსებზე არ გადასულა. ეკა გიგაური უკვე თავისი პიროვნებით, როგორც ოდიოზური პიროვნება საზოგადოებაში ჩამოყალიბდა, როგორც ადამიანი, რომელიც ემსახურება მხოლოდ და მხოლოდ მის პატრონებს და ეწევა მხოლოდ და მხოლოდ იმ პროგრამას და იმ პოლიტიკას, და ის პირდაპირ არის პოლიტიკაში ჩართული, აქ ორი აზრი არ არის, რომელიც მხოლოდ და მხოლოდ რადიკალური ფრთის ხარდაჭერას გულისხმობს. ჯერერთი რუსული კანონები არ არსებობს ქვეყანაში. რაც შეეხება გამჭვირვალობას, გამჭვირვალობა მნიშვნელოვანია იმისთვის, რომ ზუსტად ის არასამთავრობო ორგანიზაციები საიდან ფინანსდებიან, საზოგადოება მისცოდეს ამასთან დაკავშირებით, მაგრამ აქ არის ერთი რამ თავარი. ჩვენ გვაქვს ძალიან დიდი ეჭვი და ამ ეჭვს ადასტურებს ის კონკრეტული დაფინანსებები, რომელიც ხელშემწყობი იყო რევოლუციური სცენარებისთვის, ხელშემწყობი იყო ექსტრემისტული ორგანიზაციების დაფინანსებისთვის, ხელშემწყობი იყო ჩვენი სარწმუნოების და ეკლესიის წინააღმდეგ დაფინანსებაში, და საზოგადოებამ უნდა იცოდეს დეტალურად, ვინ დგას ამის უკან. ყველა ის ადამიანი არ აქვს მნიშვნელობა ეროვნებას, წარმომავლობას, ვინც ქვეყანას აყენებს შეურაცხყოფას, ხალხს აყენებს შეურაცხყოფას, ის არის ამ ქვეყნის მტერი. გიგაურს რომ მიიწვევი, ხო, აი ნუ წარმოუდგენელია რა. წარმოუდგენელია, კოლექტიური გიგაური გამოდის სენატში სასაუბროდ, ხო? ნუ აი არის ქართულმა ხალხმა შეაფასოს ეს ყველაფერი. რუსთავიორის ინფორმაციით, ოპოზიციის წარმომადგენლები ზურაგირჩი ჯაფარიძის ხელმძღვანელობით ამერიკის შეერთებულ შტატებში გაემგზავრნენ. აეროპორტში ჯაფარიძემ მედიის კითხვებს ცინიკურად უპასუხა, ვიზიტის დეტალები კი არ დააკონკრეტა. სეიშელებზე მივიდივარ. ესე უნდა იარათ ეხლა? ხა? არავის ახვდები, სეიშელებზე მივიდივარ. რომელი რეისით? აი ხან მივა გაიგებთ. გირჩი მეტი თავისუფლების შტატებში ვიზიტ შეფასებები მოჰყვა მმართველ გუნდში. უმრავლესობაში აცხადებენ, რომ ოპოზიცია გადაწყვეტილებებს დამოუკიდებლად ვერ იღებს, ამიტომ ისინი ხშირად დადიან საზღვარგარეთ ქვეყნისთვის საზიანო მითითებების მისაღებად. ჩვენ ვაკვირდებით, რომ რადიკალური ოპოზიცია საარჩევნო კამპანიას თვითონ არ ატარებს,
მთლიანად არიან დამოკიდებულები გარეთ ძალების ხრიან გაჟღერებული message box-ის შემდეგ უფრო ჩაშლაზე. ძალიან ხშირად დადიან საზღვარგარეთ, რა თქმა უნდა ხვდებიან თავიანთ უცხოელ უფროსებს, ვისგანაც დავალებას იღებენ და შემდეგ ისინი ცდილობენ რომ ეს დავალებები შეასრულონ. სამწუხაროდ ისინი გადაწყვეტილებებს დამოუკიდებლად არ იღებენ. მხოლოდ ქართული ოცნება არის ის პარტია საქართველოში, ვის პირობებშიც გადაწყვეტილებები საქართველოშივე მიიღება. საქართველოს მასშტაბით ქართული ოცნების მხარდამჭერი ღონისძიებები გრძელდება. მორიგი ღონისძიება გზავნილით კეთილდღეობით, მშვიდობით და ღირსების დაცვით ევროპისკენ გაიმართა თერჯოლაში. ისმოდა მმართველი პარტიის მხარდამჭერი განცხადებებიც. მსმენლის წინაშე წარსდგნენ ქართული ესტრადის ვარსკვლავები თიკა მახალდიანი, სალომე ბაკურაძე და სხვები. იცხოვროს პირველ რიგში მშვიდობიან ქვეყანაში და ამისათვის ღირსებით ევროპისკენ არის ჩვენი გზავნილი. აი ამ ბავშვებს, რომლებიც აქ მოვიდნენ და მხიარულობენ და არიან ბედნიერები, ჭირდებათ მშვიდობა, რომ მშვიდობიან გარემოში ცხოვრობდნენ. იმიტომ რომ არანაირი მხიარულება არ იქნება სხვა შემთხვევაში და ეს ყველას კარგად გვაქვს გააზრებული, დიდებსაც და პატარებსაც. ამიტომ ვიკრიბები და ამ ემოციებს უსვლით ერთმანეს. მე ჩემი სუბიექტური დაკვირვებიდან და შეხედულებიდან გამომდინარე და ჩემი პროფესიიდან გამომდინარე, რასაც გძნობ, იმას ვამბობ. და ღიად ვაფიქსირებ ამ ხარდაჭერას. ძალიან მაგარი განწყობა გვაქვს, როგორც შეეფერება დღევანდელ საღამოს. დიდი მადლობა ამ კონცერტის ორგანიზატორებს. ხარ თუჯერ ქართულ ოცნებას, იმიტომ რომ ისინი მშვიდობით, ღირსებით, კეთილდღეობით ცდილობენ რომ წავიდეთ ევროპისკენ. ძალიან კარგი სამოწყობა მაქვს, ძალიან კარგია კარგაზერთობი და ძალიან მნიშვნელოვანია თერჯოლისთვის ესეთი კონცერტები. ძალიან მომწონს ეს ღონისძიება, ყველა ვარ ჩვენ განწყობაზე, შეგებივით ვართ ახალგაზრდები და ეს მესიჯი ძალიან მნიშვნელოვანია რომ მშვიდობით მივალთ ევროპამ. ქართული ოცნების მხარდამჭერი ღონისძიება გამართა აბაშაშიც, სადაც ისმოდა მმართველი პარტიის მხარდამჭერი განცხადებები. მსმენლის განწყობაზე სხვადასხვა თაობის მომღერლებმა იზრუნეს, მათ შორის იყვნენ მაია ჯაბუა, სოფო ბედია და თემურ თათარაშვილი. მშვიდობით, ღირსებით, კეთილდღეობით და ამ ყველაფრის გარანტი არის ქართული ოცნება. ამიტომ მე მხარს უჭერ ქართულ ოცნებას. ჩემი ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს მშვიდობა რო არის ქვეყანაში. იმიტომ რომ ჩემი შვილები, შვილიშვილები და ჩვენი მომავალი თაობა უნდა გაიზარდოს საქართველოში და ამიტომ ყველაზე მთავარი რაც არის ეს არის მშვიდობა. ასე რომ მივიდეთ ყველანი 26 რიცხვში და შემოვხაზოთ 41. მინდა აუცილებლად მშვიდობა და ქართული ოცნება სწორედ ამის ასე ვთქვათ გარანტია. და რა თქმა უნდა ღირსებით ევროპისკენ აუცილებლად უნდა გავხდეთ წევრი ქვეყანა. პირველ რიგში მინდა მადლობით ავით ადგილობრივ ხელისუფლებასაც და ცენტრალურ ხელისუფლებასაც მადლობა მინდა გადაუხადო ესეთი შესანიშნავი კომიზიებისთვის. და მინდა მადლობა გადაუხადო ასევე რომ ჩვენ ქვეყანაში არის მშვიდობა, რაც მთავარია და მე მჯერა რომ ღირსებით ევროპისაკენ აუცილებლად შევიდეთ. დღეს ჩვენ შევიკრიბეთ აქ იმისთვის რომ დავესწროთ ამ არაჩვეულებრივ ღონისძიებას. ჩვენ გვინდა ხირსეულად ჩავიდეთ ევროპაში, რადგან მივიღოთ ჩვენი საჭირო განათლება და ჩამომყალიბდეთ პროფესიონალებად. ვიწყობდოთ დღევანდელი არამარტო ჩემი თითეული ქართველი უმრავლესობის აზრია, რომ მშვიდობა და კეთილდღეობა დღევანდელ პირობებში რაც ყველაზე მეტად აუცილებელია და მნიშვნელოვანია ჩვენი ქვეყნისთვის. დიღმის მასივს ახლა რეაბილიტირებული სკვერი აქვს. რეკრეაციული სივრცე თბილისის მერმა გახსნა. განხორციელებული ინფრასტრუქტურული სამუშაოები ადგილზე მოინახულა პრემიერ-მინისტრმაც. რეაბილიტაციის პროცესში მოეწყო გარეგანათების სისტემა, საბავშვო და სპორტული მოედნები. სკვერის საზეიმო გახსნა ჯგუფ ურსას კონცერტით დასრულდა. მადლობა მინდა გადავუხადო კახიკალაძეს. რაც ის არის, მე დღითი დღე ამაზე ძალიან რა თქმა უნდა კარგი, რა თქმა უნდა ყველაფერი რაც კეთდება ახალგაზრდებისთვის ჩვენი ქვეყნისთვის ყველაფერი ძვირფასია. აღტაცებული ვარ, ძალიან მომწონს ყველაფერი. არაჩვეულებრივია. ძალიან დადებითი მუხტია და ყველა ჩართულია ამ კონცერტში. აღტოვანებულები ვარ. მადლობა, მადლობა ყველაფერს. სულად განახდა საპარკე ინფრასტრუქტურა, საპარკე ფურნიტურა. განათება სრულად განახდა, ასევე გამწვანება დაირგო დაახლოებით 15000 მცენარე. ჯამში 3 ჰექტარ ნახევარი რეკრეაციული სივრცე
სრულად თავიდან მოეწყო, დაიხარჯა დაახლოებით 8 მილიონი ლარი. მნიშვნელოვანი რეკრეაციული სივრცე გაჩნდა დიღმის მასივში, დიღმის ხეივანი, ალეია, ტექსელის, კოდოლიძის სკვერის სრული რეაბილიტაცია მოხდა, მოეწყო ველებილიკი, შადრევაში შეუტარდა სრული რეაბილიტაცია, ლეცანათები გაკეთდა და ასეთი პროექტები დედაქალაქში აქტიურად გაგრძელდება. ბუდაპეშტში ღვინის საერთაშორისო ფესტივალი გაიხსნა, რომელზეც საქართველოს საპატიო სტუმრის სტატუსით არის წარმოდგენილი. ქვეყანა ღონისძიებაზე 4 დღის განმავლობაში ქართული ღვინით, გასტრონომით და კულტურული პროგრამით იქნება წარმოდგენილი. ქართულ სივრცესთან უცხოელ ვიზიტორებს ექნებათ შესაძლებლობა დააგემოვნონ ქართული ღვინის ნაირსახეობა და დაესწრონ ქართული ღვინის მასტერ კლასებს. სტუმრები ასევე გაიცნობიან საქართველოს ტურისტულ პოტენციალსაც. კონკრეტი ახლა არის ევროკავშირის პრეზიდენტი ქვეყანა და კიდევ უფრო მეტი ყურადღება არის მომართული უნგრეთის მხარეს და ჩვენი ღირსეულად წარმოჩენა, ჩვენი ქართული კულტურის, ღვინის, გასტრონომიის არის ძალზე მნიშვნელოვანი. 4 დღის განმავლობაში გამართება სხვადასხვა ღონისძიებები, საკმაოდ მასშტაბურად ვარ საქართველოს წარმოდგენილი ამ ფესტივალზე. იქნება ღვინის დეგუსტაცია, იქნება ქართული კერძების დეგუსტაცია, ასევე კულტურულ პროგრამას წარმოადგენს აჭარის რეგიონის წარმომადგენელი. ასეთი იყო ახალი ამბები ამ დროისთვის. დღის სხვა სიახლეებს შეგიძლიათ გაეცნოთ ჩვენს ვებგვერდზე რუსთავიორი.gm. ამით გემშვიდობებით ეთერს კი განაგრძობს ბიზნესი რუსთავიორს.